რა პრობლემითაც არ უნდა მოვიდნენ პრინციპში ადამიანები ჩემთან, ჩემი საყვარელი ფრაზა, მოდით დავიწყოთ წმენდით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩივილის დიაგნოზის მიზეზი სწორედ გასაწმენდი ორგანიზმია. აი ხა ჩვენ მაგალითად ივნისის თვეში ვიწყებთ ასეთ მარათონს, დეტოქსი. და ხვალ მე მექნება ესეთი პირდაპირი ეთერი ინტოქსიკაციის 7 ეტაპი და რატომ დეტოქსი. იმაზეც ვისაუბრებ თითოეულ ეტაპზე, რა გამოვლინება აქვს და თქვენ თვითონ დააკვირდით უკვე რომელ ეტაპზე ხართ. და ჯერ იწყება უბრალოდ ჩივილებით, მერე გადადის დიაგნოზებში, მერე ისეთ სერიოზულში უკვე მეშვიდე ეტაპი, ეს უკვე სიმსივნეა, რომ ხან უკვე სულაც წარმოუდგენელია. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ვისაც მართლა გიყვართ საკუთარი თავი, ჯანმრთელობა და თქვენი ახლობლების მათ შორის და მართლაც გინდათ დააღწიოთ ძალიან ბევრ პრობლემას თავი, ჯერ მოусმინეთ ჩემ ხვალინდელ ეთერს და მერე შემოგვიერთით ამ მარათონში დეტოქსი.